გონიოში ცენტრალურ მაგისტრალზე დღეს სატვირთო ავტომობილების 100 მეტრიანი რიგი შეიქმნა. აღნიშნულ მონაკვეთზე საპატრულო პოლიციის ეკიპაჟის წევრებმა საცობის წარმოქმნის თავიდან აცილების მიზნით სატვირთოებს გარკვეული დროის მონაკვეთით მოძრაობაც შეუწყვდეს. ავტომობილების მძღოლები ჩვენთან საუბარში აცხადებენ, რომ საცობი ხშირად იქმნება მათი ყველანაირი საყოფაცხოვრებო პირობების გარეშე სამანქანო რიგში დღეების გატარება უწევთ. მათი ვარაუდით შეფერხება სარფის გამშვებ პუნქტზე თურქეთის საბაჟოზე კადრების სიმცირითაა გამოწვეული. მოგვიანებით საქართველოს შემოსავლების სამსახურში გამოეხმაურნენ. მათი განცხადებით პრობლემა თურქეთის ტერიტორიაზე საკადრო ცვლილებამ გამოიწვია, თუმცა ამ დროისთვის ხარვეზე უკვე აღმოფხვრილია. რატო არ მუშაობ, ხო ვიცი? თურქეთის ტამოჯდა ცოტა მუშაობ, ბევრი მანქანები მოდის, მაგრამ უნდა იქა მუშაობ, ჩიკრა ამუშავებენ, ნენა მუშაობენ. მთელი დღე აქ ვდგავართ, პოლიცია გადაადგილების საშუალებას არ გვაძლევს. თქვენ ხედავთ, რომ აქ ელემენტარული პირობა არ გვაქვს, არც ძველი წერტილები, არც საკვები. ყველაზე ცუდი კი ის არის, რომ არ ვიცით პრობლემა როდის მოგვარდება, ან როდემდე უნდა ვიდგეთ ქუჩაში. პრობლემა იყო ასეთი, რომ ერთ-ერთი თანამშრომელი, რომელიც კონკრეტულ პროექტებს აფორმებდა, ერთ თანამშრომელი არ ყავდა. ჩვენ გადავედით, მოიგეთ ჩვენ კოლეგებთან რა პრობლემა იყო და გითხეს, რომ აღ მოიწვრაო, მოიყვანეთ თანამშრომელი და ამ ეტაპზე ეს პრობლემა აღარ არის, აღმოფხვრილია უკვე.